შევით მე დამირეკეს ჩემადა. მოშველება ჭირდებოდა ხანძარიაკი და ფერმას. იმაში რომ გამოვიქეცვი, ამოვედი აქ ნახე რომ ცეცხლი უკვე თივაში იყო გაჩენილი. ჩვენ ვიბზოდით პირუტყვის, ცოცხალი პირუტყვის გადასარჩენად. ცოცხალი რქოსანი პირუტყვი, ღორი იყო თუ რაცა იყო, ყველაფერი გამოვიყვანით რა. დანარჩენი თუ რამე იყო, ინვენტარი იყო, შეშა იყო, თივა იყო, თუ ბოსელი აგერ თქვენ ხედავთ, ყველაფერი ჩამწვარია და განადგურებული. მეზობლის ფაცხებში, აკეთიკით პალატკებში და იმას შემოყვა შეყრილი რა და აი ეგრე მოშვებით, წვალოთ. ბანკს მიმართეთ თუ რამე დაგვეხმარა და მოგცეს სესხი, გავაკეთებ თუ არა და რა ვიცი ახლა. ახლა ვისაა ამდენი ფინანსი რომ ეს დაიწყოს და გააკეთოს. თუ ვინმე მოწყალებას გაიღებს და დაგვეხმარება თავრობა, რაიონი, გამგებელი და რაღაცა, მადლობლები დავრჩებით რა თქმა უნდა.